გეგმიური ოპერაციებთან დაკავშირებით დიახ, ჩვენ გამოვეცით ახალი განკარგულება გამომდინარე იქედან, რომ იცით მობილიზება მიმდინარეობს საწოლფონდის და ისევ როგორც მეორე ტალღის პერიოდში მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა რესურსი საწოლფონდის დღესდღეობით გადაერთოს კოვიდ მართვას. ყველა დაწესებულება, რომელსაც დღესდღეობით მე და ჩემი მოადგილეები ნახულობთ, მზად არიან იმისათვის, რომ მიიღონ პაციენტები და ასევე მზად არიან იმისათვის, რომ სწორად მართონ რიგი და ის კომპონენტი, რასაც თქვენ ახლა ახსენებთ, რომ რისკი გაიზრდება გადაცემის, ასევე მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს სასტუმროებმა, რომლებიც გადაკეთებული იყვნენ COVID კლინიკებად. აქაც ჩვენ მოლოდინი გვაქვს დღესდღეობით ტურიზმის სააგენტოდან, ისინი თანამშრომლობენ ჩვენთან ერთად და ეტაპობრივად ახდენენ სასტუმროებში მოაწყობს. რა თქმა უნდა, მძიმე პაციენტები სასტუმროებში არ მოთავსდებიან, ისინი მოთავსდებიან კლინიკებში, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა დიახ, ამისათვის მნიშვნელოვანი არის, რომ ის პაციენტები, რომლებიც დღეს კლინიკებში არიან, ექიმების გადაწყვეტილებით გადაყვანილები იყვნენ სასტუმროებში, რომლის მობილიზებაც მიმდინარეობს